როდის მოიხდის ტელეკომპანია იმედი ბოდიში, შეცდომა, რომლის გამოც მეცხრე არხმა ბოდიში რამდენიმე საათში მოიხადა, იმედმა ერთი დღით ადრე დაუშვა, თუმცა მთელი დღის განმავლობაში მეცხრე არხის კრიტიკით იყო დაკავებული. მედია ისტერიაში რუსთავი ორის ჩაერთო, მაგრამ კრემლის ინტერესების გატარებაში მეცხრე არხისგან განსხვავებით იმედი არ დაუდანაშაულებია. ერთი შეცდომის ორი ისტორია და სახელისუფლო მედიის სახე. 7 აგვისტოს დილის 9 საათზე საინფორმაციო სააგენტო GHN-ი 2008 წლის ომის ქრონოლოგიას ავრცელებს. ტექსტში ასეთი ფრაზა წერია: ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. 11 საათზე ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში ჟურნალისტი თითქმის იდენტურ ფრაზას იმეორებს. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო და მან თავისი ჯარის ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მომდევნო დღეს უკვე მეცხრე არხის შუა დღის გამოშვებაში ფრაზა მეორდება. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. იმავე ფრაზას ახმოვანებს მეცხრე არხის კიდევ ერთი ჟურნალისტი საათზე ეთერში გასულ დაიჯესში. მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. 12 საათიან გამოშვებას და 2 საათიან დაიჯეს სოციალურ ქსელებში მძაფრი რეაქცია მოხვა. შემოშობას დანაწყობს მეცხრე. მომდევნო 3 საათიან საინფორმაციო გამოშვებას მეცხრე არხი ბოდიში თიცხებს. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური ბოდიში სიხდის 12 საათიან გამოშვებაში გასული უზუსტობის გამო საუბარია სარდენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. 3 საათსა და 47 წუთზე განცხადებას აუცილებს საინფორმაციო სააგენტო GHN-ი. ახალი ამბების სააგენტო GHN-ი ბოდიში სიხდის სააგენტოს მიერ მომზადებულ მასალაში 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონიკაში დაშვებული შეცდომის გამო. 5 საათზე ტელეკომპანია იმედი გამოშვებას მეცხრე არხისა და GHN-ის მიერ დაშვებულ შეცდომაზე ინფორმაციით იწყებს. მეცხრე არხს 3 საათი დაჭირდა იმისათვის, რომ საზოგადოებისათვის ბოდიში მოეხადა და მუხთარში ირიბად სააგენტო GHN-ი დაედანაშაულებინა ივანიშვილის კუთხით. ამავე გამოშვებაში ფრაზის ავტორად ლეგალური რუსული აგრესია ბიძინა ივანიშვილი სახელდება, თუმცა გამოშვების მსვლელობისას ტიტრი იცვლება. შელა შეხარაზიშვილი მუშაობს აგვისტოს 8 საათიანი ქრონიკის გამხსნელი თემა იგივეა. ცელ სიუჟეტში იმედი ჟურნალისტი რამდენიმე უზუსტობას უშვებს. ეს ერთ-ერთია. ამ შოკის მომგვრელი სიტყვებით გაიხსნა. მომხდარს უმალვე მოხვა გამოხმაურება სოციალურ ქსელებში. კადრში მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსის თამარ უხადის ფეისბუქის გვერდი ჩანს. იმედი ჟურნალისტის განმარტებით განცხადება ეთერში ახალი 12-ზე გასვლისთანავე გამოქვეყნდა. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის მხრიდან შეცდომის დაშვების ალბათობა მალევე გამოირიცხა. 12 საათიანი გამოშვებიდან დაახლოებით 2 საათში იგივე შინაარსის ტექსტი უკვე არხის ჟურნალისტმა საინფორმაციო დაიჯესტში სიტყვასიტყვით გაიმეორა. თუმცა რეალურად ფეისბუქზე თამარ უხაძის განცხადება 15 საათსა და 17 წუთზე დაიდო. ფეისბუქზე ამის გადამოწმება შესაძლებელია. ქრონიკის სიუჟეტი მეცხრე არხისა და სააგენტო GHN-ის მიერ დაშვებული შეცდომის პოლიტიკურ ჭრილში გადაყვანით გრძელდება. ჟურნალისტი მეცხრე არხს ბიძინა ივანიშვილთან აკავშირებს და ორივეს კრემლის პოლიტიკის გატარებაში ადანაშაულებს. კურიერის მთავარ გამოშვებაში ჟურნალისტის მიერ ჩაწერილი ექსპერტები მეცხრე არხს კრემლთან კავშირში ადანაშაულებენ. ჩვენ ტრულად განწყობილი მედია, რომელსაც ასეთი რიტორიკა, ასეთი ტექსტი აქვს. რუსული ფული, რუსული პროპაგანდა, ასე ვთქვათ, რუსული მენტალიტეტი. 9 აგვისტოს ღამით სოციალურ ქსელებში ორი დღის წინ იმედის ეთერში გასული ტექნიკური შეცდომა ხდება, სადაც ჟურნალისტი პირდაპირ ეთერში ფურცლიდან მცირე შესწორებებით კითხულობს GHN-ის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას. ვიდეოს გავრცელებისთანავე ჟურნალისტმა ქეთი ქაშაკაშოვმა სამსახური დატოვა. ამის შესახებ სააგენტო ინტერპრეს ნიუს იმედის საინფორმაციო სამსახურის უფროსმა განუცხადა. რაც მოხდა ჟურნალისტის მიერ პირდაპირ ეთერში ჩართვისას დაშვებული შეცდომა და არა საინფორმაციო სამსახურის და ტელევიზიის პოზიცია. შემთხვევა მკვეთრად განსხვავდება იმ ფაქტისგან, როდესაც მსგავსი შინაარსის ტექსტი სხვა ტელევიზიაში წამყვანმა პირდაპირ ეთერში სტუდიიდან წაიკითხა. მეცხრე არხს შეცდომის რეალიზაციისა და ბოდიშის მოხდისთვის 3 საათი დასჭირდა. 3 დღე დასჭირდა იმედს ხარვეზის აღმოსაჩენად და მთელი პასუხისგებლობის მხოლოდ ერთ ჟურნალისტს ზედასაკისრებლად.